უფლისშვილებო მომაძისა და სულიწმინდის სახით. ვიცი, ეს სათობა და ჩვენ ვისაც სოფლის იმდენი ხატებია, იმდენი სიწმინდები, იმდენი სასწავლებია და ითქვა სოფო შენ გეუღნები სოფო და რაღაც მომინდა ეს სოფო თუ სიწმინდის ხატი მე შემოსავ მას მეთქი ხოლო სოფო ითქვა სიტყვა დავიშონი თუ იყო ხატი და იმდენი ხატები არის მამაძისა და სული ნუ გეგონება თუ ამა ისე ლაძველი გემელი მინდა გასო პლაზრე და იყავით ხოლ ეს ყოფილა სოფოს ხატი შტავიშვილი კიდე ყოფილა სასავლე და სხვა იმაშია ეხლა 10-15 სახეობის ავისი მე და ეს კი გავაკეთე ეს შეიძლება კი ეხლა ვისაც ვატანამხაც კი ისე ვერ გაგატანდა გული მწყდება ეხლა ეს ნუა შემოსილკონ მასალე ცოტა დღესა შემეძნო და აი ეს სოფოს ხატია ჩვენ იმდენი წმინდანები გვყავს ამ ქვეყნად ჩვენ თვითონ ვიცოდეთ შესაძლებელია ადამიანი მომავალში შეწმიდანი იყო ადას ხონგონია წმიდანი ამ წულში ჯოჯოხეთის მასალა იყო და უფლის სახელით ახსენებდა და ავსაქმებს იქმნიდა ნატელებ ხელველობას ჯადოებს მოსხლებს უფლის სახელით ჯადოები და უფლის სახელით ვერ გაკეთებ ჯადოს ხოლო ჯადოს მოსხმა ჯადოს ნამდვილი ხოლო ნუ იხლები ჩაჯ დიდებად ისამებას მამაძესა და სულიწმინდის თქვენ ნუ გონიათ მე რაღაც მოგება აი ფინანსები და აი ჩემში სულ სხვა სოდვილიანი მქვია მხოლოდ თქვენიდან 100 ადამიანი ხოთვლით 97 სული გაგწეწყვეტილი საგვდელოება და სინოდიანა ყველას მოყალატე გუჟინი და გამოვიდა თქვენი სალობა სატანა ვის გაყვა ცოლად იზი თავიშვილის ნათლია ჩვენ აქ დეტოფლად დავიშვით ვინ უნდა დაადებინოს მისი ბიბლიაზე გუში შეზლოიქ გამოსვა ამდენი გადამღები თქვენი ალვიდა ეხლა ხოლოს სომწყალწმენდილე ვისისავ ქვეყნის დამღუპველს და სატანას და სატანა ამჯობინეთ უბოლ ტოი მივიხველებია ზვიადი სიგოლია კოსტავისი ვინ უბლესტა მეუფება მოვო შენი ბაბაობა შენი მეუფება შენი საწმენდილი უწმიდესობაო თვალმოხსნო ბიბლიაზე დაადებინე ხელ თავის შვილის ნატლია ნოჩატლაყებს ზულ საწმენდილი ყაվել ხელისუფლებას თბა შეშლილია კეწმიდანები მამოლებო ავდგეთ
გამოდით თელავში მოვიდა დედოფალე თქვენი სინოდიალა უნდა დაგწვალ კაცმა შენი ილია წახტელო შუქის საგენტო დემოლი მოიყვანე უბლის სახელი ჩაყვენილი ბიბლიაზე დალოზე დემოლი აცუნე ქვეყანა ასუნე წაშული ბობოვა თქვენ გუპავთ ამ ქვეყანას სატანებო ილია სინოდიკონ ყველა უნდა დაგწვალ ცეცხლის ხოცოზე თქვენ ვიხვიათ ხალხო მიზეთაყვალები მირზაყდელოება შაბოციკულო ეკლესია გვიხსიენ დემონიზმის და ქაჯეთის ყველა დავიღუპები თქვენ სულსაწყმედილებო ლაცოლამ ვისულაცოლამ გოშინ დღეს აქცია რამდენი ათასი მიტა იგი უბლის სახელით ფული გაყვენა წინ ლაკადაღობა საკეთებენ ეგ ბოზიშვილები და პლაშატკას ხელისუფლება ჟმალია დავუატა მისია და იგივე იდაშვილო შენი ბოძი გვიდა მისმინე ვისაც წმინდანებად მოგაქვთ კიდე კი უხსამ სუბლის ვიტაჯებით თქვენ მეტი ჩვენ მეტი დალაშ მეტი სულსაწყმედილობა გვაქვს ნუ ვებსვით მაგათო ისაკალი დიდება მამაცისა სულის მიდისაკენ ეხლა ესეც ანასხატია და ჩვენ ამ სიზმინდეზე შიდან მოდის საიდან მოდის მე დამინახავთ ხოლოდ ხმა იქ უნდა ვიცოდე ჩვენ ყოველივე ვიცოდეთ კი დიდებად ისამებას მამაცესა სულიწმიდას მოგვიყვება ეხლა მე ჩემთვის დიდებული ადამიანია რა ვიცი რა დიდებული უფალია ჩემში გადიდება შეიძლება ყველაზე გლახა გადმივიდე Mama Jesus სულიწმინდი ამენ. ისმეთ სოფიო. წმინდა სოფიო რომაელი იყო ქრისტიანი, როგორც მემატიანე გვამცნობს და არ მალავდა თავის ქრისტიანობას. იმ ეპოქაში, ასე ვთქვათ, ეცადნენ რომ დაეტოვებია ქრისტიანობა და ყავდა სამი ასული. ეს იყო სახელები არის რწმენა, სიყვარული და იმედი, სამივე ასულის სახელი. თვითონ სოფიო სახელი სიბრძნეს ნიშნავს, სიბრძნის სიყვარულს და რო ვერ ესე ვთქვათ, დაათმობინეს ქრისტიანობა, თავისი თვალის წინაშე, ანუ თავის წინაშე აწამეს ეს სამივე ასული და დიდება უფალს გაგვისხლას უფალმა. აი მოტენდი. აი ეს ეგონად შეაშინებდნენ და დათმობდა ჭეშმარიტ სარწმუნოებას, მაგრამ არ დათმოდა ეწამა ქრისტეს სახელის გულისთვის. ჩვენს მას უნდა მიბაძოთ. ამინ. ამინ. სიბრძნე, ჭეშმარიტი სიბრძნეო ბრძენსო ჭკვიანსო ცოდვის ეშინიაო ნათქვამია და სიბრძნე თვითონ სიბრძნის სიყვარული მოციქული როგორც ამბობს სამი რამე არისო დღესდღეობითო წმენა, სიყვარული და იმედიო. და
და აქედანო წმენა და იმედიო სანამაქავართ გჭირდება და სიყვარული რა თქმა უნდა, მაგრამ სიყვარული სამუდამოდ იქნება და ღმერთი სიყვარული არისო და შეგვაძლებიოს ღმერთმა უუფლის მიერი სიყვარულით, სიმართლისთვის და წმენისთვის ერთმანეთის თანადგომით გვებრძოლოს. ამინ. მაპატივეთ ეხლა აი თქვენთან არ საპატივებელი. საპატივებელი გონი გაგალაძღავთ, გაგიდებთ სულსვაკა ეთომა ეს და მე ამისინ მივდიოდი და ვაგზალზე ჩამოდის გოგო. ალბათ ის გაიგონებს და უბადოთ იყო ეს ადამიანი. ახალგაზრდა გოგო და მე ძალიან დიდი ბრძოლები მაქვს და ამავე და ეს ნიკაბი და სახეს უმალავენ უფალთა უფლისებ და ძალიან ლამაზი და მე მივდიოდი სხვაგან და განაგავყევი და ძალიან სინამდვილეში ვოცნები და დავუწყე ამ გოგოს მიქვია შიდან ბადეს მოიკეთებ და სასწავლობს და ის ზედმეტი ამობს თითქოსა სხვა განზომილებიდან ვისანი ზედმეტია ეხლა მე სამოსხნები დავიწყო და ძანგავოს და სახელი კითხე და ამ ხატის სახელი კიდე რაღაცა სოფიო კაცო მილიონიდან სოფიო და სოფლიო დაიჯი აღა ხატია თუ მოხარ გამისხი სალე დავამატებთ მამო და კი დაამატე და მასალე თხობ და მე აშ ვისხნის ამას მე ჩემში შაკეტილი იყო ყველა ამბავი და აი ვიეთიშება თავიდან ტელეფონში ვინა კავოსი სახელი შევეკითხე ტელეფონი მივეცი გაცნობაზე ლოყაზე ვაკოცე ებიტო გავოცი ასეთი ადამიანი ავიში უფლის განამოვლენილი მომელანდა ხოლოდ რაღაც სასწავლი დავინახებაში ხო და ეხლა მოვედი და გუში ის ვისამას ხნის გაცივებული იყო და ამიხსენი მეთქი გამანგებინე მეთქი საჩები სულის ცეცხლის ხოჭოში ვიწვი ასე მგონია მე დიდი აკისგენ ქვენ სადისვი და წყალში იყვედა უმეტესი ნაწილი სოფიოს ხატი თუ ამეთ მახსოვდა შემდეგ ბლელება გოლება ხო და ყოფილა დიდებადის საბებას მამაძესა და სულის განაგზეთ აუცილებლად უნდა იყო ხო, რაც შეეხება რამდენიმე პარალელს ვიტყვი, რომ ვეფხისტყაოსანში ხო წერია, რომ ესე ვთქვათ, მას ერთსა მიჯნურობასა ჭკვიანი ვერ მიხვდებიანო და მიჯნურიო არაბულითა ენითა შმაგად გადმოითარგმანებაო, შმაგი ქვიაო. შმაგი კიდე ვისაც ქვია ჩვენ ენაზე გიშს და ასე ვთქვათ სულელთან ასოცირდება და ასევე სიბრძნემა ნიშენა თავი თვისიო და შეუდგა მას 7 სვეტიო ესეც ხვა ნათქვამი და სიბრძნე რომელიც წმენით სიყვარულით და იმედით იბრძვის ეგ სიბრძნე იშენებს თავის თავს და ნათქვამი რომ არ მალავდაო თავის წმენასო სოფიო სახელი და ეს ასე ვთქვათ სიმბოლურადაც წმენას სიყვარულს და იმედს არ მალავდა და ამ სოფელმა მოუკლა ესე ვთქვათ კი ვერ დაამარცხა მაგრამ შეეცადა მოეკლა ესე ვთქვათ სამივე შვილი უწამა ხო სოფიოს სიბრძნის მაძებარს ჭეშმარიტების მაძებარს მაგრამ
თვითონაც სამწამებაში ჭეშმარიტება და სინამდვილე მიიღო და მოიპოვა და რა ვიცი, ბევრი პარალელის თქმა შეიძლება კიდე. ხო და ეხლა ერთი დამატება მინდა გავაკეთო. ხო ვჩუნდები. მე ძალიან უხეში მქვია. სადია რაღაც მე სალომეს ვაგინე ულაძე და ალეკალი მოვიდა ის მიდერდა მე უცხოენ გოდა თავის შვილის ამას აღნიშნავ თავის შვილის ნათლის თქვენი დედოფალი ყოყაվել თქვენ საწმედილი უწმიდესი ყავთ საწმედილი სინოდი ყავთ თელავში ხო ბიბლიაზე ერთი გადაბელებო გაბაგებინეთ თავის შვილის ნათლია სოლად გაყვება ის გვეყანა დაგუპულია თქვენ საწმედილებო ჩვენი დამოგი ვიქვია ილია სულ საწმედილო სილადო უფლის გაგადგობილო უმეტესო უფლის სახელი თომა მე ახლა სასწავლებს ვთხოვ სახესაც და განაკვებს ის და ათონი და აი სიწმინდეს გადავუღე ეს სოხი ვიტყვა ყველა სიწმინდე აქ და აი ეგეთ ხატს ათონის ხატია ეგ ათონელი მამაოების და ფოტოს შეგვიძლია აი მაგის შემდეგა ეგა ათონის ხატი ათონის მამაოები და მიაქსი ზოგი სამგდელოება მოდის და ვაგდე მაგეთა წადით ხატი გონია ზვიადი კონსავა და რაღაცებს ვეძნევიწყებ ეს გაშვეთის ეკლესია ეგვაინის კლადად გადააქციელი კვებოთ მადუალში და გუში ზვიადის და მიკოლია სულ საწმედილი რაღაცებში დამისვენ კონსავას გოგო შემოველი ფოტოზე გადაღებული შემდეგ მოვიდა სალომე უძღოლი ელეო ვეძა სალომეა სალომე შენი მოზიდედა შესულ საწმედილეო შიდალბობედე ამ ხალხის იმაც ყველაში ცოცხლე უნდა და ტაში შეკვდე ეხლა შევამოკლებ და რაღაცის მინდოდა და მისმინეთ არის ვინ იცის ვინა ვინ გეხმიანება სახე განაეშინია აწყობს ახლა სახესაც გამოაჩეს საკეთებელი თქვენ ბალავთ მადებით უფლის სახელზე სულ საწმედილებო ჩამეიყვენეთ ეგმატები ვის საყდელოება ილიას რაჩვია ისი ის ცოცხალი იყო ილია ჩვენებს კნელე ბავშვები იყენებს ჯაღბაიძე და ჟიოკაკებეშნიკი და თვითონსკაკები სოხუმი და გამიგზა ბათუმში იყო აყვია და აკუპა ოჯახები ეს იგია ცოცხალი საბარაიძე ეთი მე მოკლენ ეთი გაქათმეთ ციხეში ეცი გამშეშვა ის კაკებეშნიკი ხო თვის მიდა ოპალი ვინა ეგეგე ბეჟალის კემელეს ვაი გოჟაცუდები ეხლა უფლის სახელით მინდა რაღაც თქო ის ალალიტების შესახებ კაცი ეს შადებს ხოლმე ის ვერ გაუგებ და რაღაცა მოხდა ჩვენ კონტაქტში 7
პლანეტა და კიდე დამატებით ჩვენ ეხლა 7 პლანეტაზეა საკითხი და ალბათ ვიდეოში მას გაგიძნელებათ იყვნენ ამ კვლეველების მძებნელები წმინდა მიწაზე ერთხალბატონიკო და უნდა შეეკოლენ ეშმაკისეულიაო და გაგუდა ერთმა სანამ კვებით ჩაკუდავენო და მოკდავო კაცო გეგედა ახლა კვები იმიტომ აუტანელი ზოგი ცეცხლის კოცოზე დაწვენ მხოლოდ უფლის სახელით ვამბობ მე სულელი მქვია ჭკვიანი მქვია ჭკვიანი არ ვიქნები მხოლოდ ეს ეხლა რაცა დღეს ხდება მე მატყიან ეს აღწევდეს ესა ყოლევა ესა უფალმა გასხნა ზოგადად ზოგი საიდუმლოება დიდება დიდ სამებას მამო ძესადაც სულისმია გთხოვ აი გთხოვ ადამიანს გთხოვ ეს ბიჭო საჯილოებე ზოგს კლავე მხოლ ეს დღემდე კაცის ჭვილს საუკუნების მანძილზე ადამიანები ეს კაცის ეს ალბათ ყველას უსაიდუმლებდა უფალი მხოლოდ დღეს ალბების წოდე ბოლომდე მხოლოდ ეს სასავლელი სილამდვილეში მე თუ მელადება მასაზელადება და სილამდვილეშია უფალმა მოხდა კიდე რაღაც საიდუმლების დიდება ეს სასავლია უდოდა წასვლა ეკოში და გამოჩართელები მეთქი უბლი უფალმა სახსალამათისა მეიყვან ისით უფალი ნუ იყვეს არ ვიტყვი ამ კაცის საკანს აბსოლუტ მომავალი ეს ალისი მოგდა და დღეს სოცხალია ამ წუთისობა მე მისალებოლებს თქვენ ვიშიაშენ მხოლოდ უფალს დიდება და ჩვენ მოგზალებით ვადიდებთ უფალს იმიტომ გვაცოცხლებს ამგვარ რაღაცები შეკითხვები უნდა ვიცი და მიდვინა არ ვიცი მხოლოდ დღეს ვიცი ზოგადად მხოლოდ არ შემიძლია ვთქვა იმიტომ იმ თქმა საქმე უნდა და თქვენ დაბნეულებო თქვენ 100-დან 97 წაწმედილებო 100-დან განდიდებულებო მეუბნებო მომავაება 97 სულ წაწმედილებო და 97-დან თუ გონს მოხვალთ ყველა წავალთ ამ ქვეყნით ეთო ზას კიდე გეშველო შეიძლება შენი იგი დაცეკვავე და რაქვეებდე და გაპეთკებულ აი ბშაყიობ გივი და პოლიტიკოსი გოგა სატალებო ჩატლახებო მეწამლებო ხალხის მასულ დიდება ისა ამენ кто ამოხსენი უფლის შეგონია მე ზოგადად ხოლო ზაბეგია მისმენე არ ვაკებ კეგე ნუ გონი შევაკ სულიც მაჩები და არ ვიცი
ისი მე ჩემში ვინ მოკვდა ვიცოდე კი მხოლოდ ამას გეტყვი ის და მხოლოდ ნუგონიათ ეს ადამიანები ხო აი ყვებოდნენ ამ ქვეყნიდან უნდა გასულიყო ვინ გეიგებს უბლის მე მათში მოკვდი იმიტომ ისინი ამ ქვეყნიდან უნდა გასულიყო ხოლო უბალო ნუ გაიყვა ხავდი უბა გიოზეს ხავდი ვიღაც გიო შემეშალა რაღაცაში მოხდა თხოვდი სხვაზე თამოზეს ეს გიოდე ინახავს ეს და სხვებისა ასეთები თუ დეინახა დიდება უბალ იმიტომ უბალ გეგე მე მაინც მოძულებული მქვია ამ ქვეყნიდან ეხლა მე ხო ამ ქვეყნის ზედმეტი მოწოგებია ჟენ უბალო მემწყალობეთ და ცოცხლე ისინი დევიმენი ვინ იყო ზოგჯი ლავად ხოლო არ ვიდოდა ეს ხალხი წასულიყო და დიდება უბალ ისინი სამქო მე მოკვდი მხოლოდ თქვენ ცოცხალი ნუ გეგონები მე ვერ შემაშინებთ მოკლედ იმდა მე ისევტელი მოკვდი ხოლოდ ეს მინდოდა ახანდე ეს უფალო არ ვიტყვია შენ განდიდებული ქვია და შენ შემოქმედი მე ის ვნახე ის სასავლინა ის ვნახე ამ ქვეყნად კაცი მე რამდენი ხანი უჭმელი უსმენე სკალი ხომ შემდეგ გული მომიდა რაღაც შევძახე გიტყვილი გეგონოთ კიცე მე ვნახე სასწავლე არაფრე იესო შემწი მე ვნახე ჩემი ტკივილი ვნახე ჩემი მღავილი ვნახე უფალო ვიშვენოვიდე ლამადელი ვნახე ის მადელი ვნახე სახიდან ფეხების ვნახე ფეხებს ჩემი თავი შავდე მოთქვალდი უფალო მის ნალესმე ფეხებში ეს თითები შავდე ამადელი თუმცა ის მადელი შემდეგ ადამიანის მოდგმას უმატილდება ის ნალოსმემ თითებში ეს ჩოდვილიანი თითები შავდე ის ვნახე თავზე ხობი სმევდა ხელებს მის ნალოსმებს ხელებს ხელს უსვამდი მის რატაჯებს ის ხომაში უფალი და ადამიანი იყო
ისა სამლი ვნახე ისი ბუბულება სიკვდილი ვნახე და სიცოცხლე ვნახე მე განძი ვნახე მე სასახლე ვნახე მე მანქანა ვნახე ნახვა ისა სულს ნახავ შეში ნახავ ვიყავს მას შეში ვინ გწალობ შენ ამ ქვეყნად ვინა ყველაზე ტკბილი ის ტკბილი ის სიმშვიდე გავიზრდება მაშინ მომაგტავი დაიხვე იმედები გაძლევს მაშინ ხილობ ნუ ხილობ დაინახე მაშინ თვალები გაქვს დაბნელი გაქვს განათებაში ჟმენასა გაქვს ადამიანო დახშული გაქვს დღესაც გოლება გაქვს მოდიშილი გაქვს შემოქმეცა ცედავები დღეს სასულს მომ დაგვისყდია დღესაც ამ წყოში მოსმობილი კვია ეხლა სასული და მომავალი სიდალე გეკნება ნეტა ათი ათია შეში მოსმობილი კვია დღესაც თუ ზოლიკა თუ პალის ქსავს დღესაც მოსმობეშაბები თუ ყველგან ას ბუბულებ შუცახტელილო რატაცეკვა ქვეყნად შენი ჯაფით მოიპევე ყველა მახშობელა გველი დღესა შეგზომია ეხლა ლაზეიმკი ვინ მოგამკო დაგიზიზია ქვეყნად მოგიხნავს და მოსავალი შეგიმკია ქვეყნად მის ხლავს დესა იმად უნდა მოშლი შობში ყვები მახშობელა შესა ყვები განსაცელში კონტაკი მკვია ქვეყნად ვისაძლევი ბლოკმან კოლელს მახშობელას და უდავ შესად მაბატი მეწმინდანემ დღეს გაგისანთ ეხლა ამ სიდიად მსოფლიოში დედამიწაზე ყველაზე დიდი გაბაშნია ეხლა მაბატი მეწმინდანებო შენუფალო ქვეყნად გვინომიდა გვინომინდა მიდი შემოასხი მომეტან ეხლა ნუ გონია ეს სოდვა ეს მადლია ტყივილს უშუშებს ტყივილს უშუშებს
ცოტა ზავი შვენებდა გავლაგზავთ. ეს გათიშული. ეს 3 საათი 5-10 დილამდე არ გადაიღო ეხლა.